2026 წლიდან კომპანია GRC-მ შექმნა ფასადის ხაზი, როგორც დამოუკიდებელი მიმართულება, რომელიც ნელ-ნელა იზრდება და ზრდის მის ასორტიმენტს. დღევანდელი შეხვედრა ჩვენ გვქონდა ფასადის მიმართულებით მომუშავე კომპანიებთან, აპლიკატორებთან და ხელოსნებთან, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში არიან ჩვენთან კონტაქტზე, რომელსაც გავოცანით ჩვენი სრული ასორტიმენტი, დაწყებული ალუმინის კომპოზიტური პანელებიდან, გაგრძელებული ეგრეთ წოდებული ფაიბერ ცემენტით, HPL პანელებით და ასევე სრულად ახალი მასალით, რომელიც არის ხის, დამუშავებული ხის ფაქტურა. დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რადგან მოვისმინეთ ჩვენი პარტნიორების აზრი, რომელთაც ყოველდღიურ რეჟიმში პულსზე უდევთ ხელი იმ გამოწვევებზე, რაც ბაზარზე არსებობს. მივიღეთ მათგან საჭირო ინფორმაციები, მივიღეთ ბევრი შეკითხვა, რომელზეც ჭირდება ჩვენგან დახმარება და რა თქმა უნდა ჩვენ ყოველთვის მათ გვერდით ვიდგებით. მადლობას ვუხდით თითოეულ მათგანს მობრძანებისთვის, იმ შეკითხვებისა და იმ გამოცდილების გაზიარებისთვის, რაც დღეს ჩვენ მათგან მოვისმინეთ, რაც ძალიან გვეხმარება ჩვენ რომ გავზარდოთ ჩვენი ხარისხი და ასევე სერვისი და მე მჯერა რომ ჩვენ გავაგრძელებთ აქტიურ თანამშრომლობას მათთან ერთად.